მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დავაწყობით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებას. მოგესალმებით, მეგობრებო, სათვალეში გავირტყი ხელი და დღეს მე და Sapsona შემოგთავაზებთ PC სიმულატორის ახალ ვიდეოს. Sapson. მოგესალმებით, მეგობრებო. დიახ, მოკლედ დაგიბრუნდით და Sapsonაც დაგიბრუნდათ. უკვე ცოტა კაი ხასიათზე, ხო Sapson? დიახ. მოკლედ Sapsona დღეს რაღაც კარგ სიახლეებს გაგვაცნობს აპდეიტთან დაკავშირებით. და პლუს თავის გამოცდილებასაც გაგზიარებთ იმ ვიდეოს დადების შემდეგ, რა მოხდა, როგორ, რანაირად რისთვის, რატომ, როგორ და დიახ. დიახ, შეგიძლიათ ისე უბრალოდ ბატონო Sapson. მოკლედ პირველ დავიწყოთ მადლობით, იმიტომ რომ იმ ვიდეოს მე ძალიან ბევრი გამომეხმაურა და მჩუქნიდან პეტებს და ჯემებს, ისაც ძალიან დიდი მადლობა. მადლობის მოხდა მინდა და მეორე ის არის რომ სამ დღეში გამოდის აპდეიტი და აი ეს აპდეიტიც გვაქვს ინფორმაციები. დიახ. წავაზე არ არის ბატონო Sapson ეკრანს. აი ეს არის, უბრალოდ ახლა ცოტა ეს დიდზე ჩანს. ხო, ვისაუბროთ? ხიდამოდის და ახალი პეტები რა თქმა უნდა და პლუს ბანკიც იცლება. გონი რა, ეგ ზუსტად ვერ მივხვდი. აი ბანკი აჩვენერატი. ეხლავე ბატონო Sapson Facebook-ზე მომწერეს და ეგ მომენტი იყო გასთვალისწინებელი. დიახ, აი ეს არის ჩვენი ბანკი. ეს სამი რაღაც ატრიბუტი ხო ბატონო Sapson? კონსტრუქცია, მაკეტი ბანკისა. აჰა. დიახ. რაღაც და სად დაამატება ეგ არ ვიცი ზუსტად რა. აჰა. ეს პეტები ვაჩვენოთ? პეტები წაჩვენოთ, ხო უნდა. აი ეს პეტები. სავარაუდოდ დაემატება, ხო? სავარაუდოდ არა, იასნა ეგენი დაემატება. აჰა. საინტერესო, ანუ ახალი პეტები პირდაპირ ეთერში. კარგი. ჩვენ რა შეგვიძლია შევთავაზოთ ხალხს, ბატონო Sapson. ჩვენ შეგვიძლია ჩავთოთ აუტოკლიკერი, ხო? კი. შეგვიძლია მილისეკუნდით დავაკეთოთ ესე time-ი, ესე www. ხალხო, წინა ვიდეოში ვთქვით ასეთი რაღაც, რომ წინა ვიდეოში არ, წინა ვიდეოს კომენტარებში ვთქვით ასეთი რაღაც, რომ ვინც პირველი 10 კაცი დაგოფოლოვებდა Instagram-ზე, მიიღებდა 54 Robux, არ ვიცი ნახეთ ეგ აპინული კომენტარი თუ არა, მაგ ვიდეოს ქვეშ, ანუ წინა ვიდეოს კომენტარების ქვეშ და მოკლედ Instagram-ზე უნდა დაგოფოლოთ. კაი სიახლეებისთვის რა. და დაჟე Instagram-საც გავაკეთებ Robux-ების გათამაშებებს და ამიტომ დაგოფოლოვით Instagram-ზე აუცილებლად. ეხა კიდე ბატონო Sapson, ჩვენ რა გვაინტერესებს? ჩვენ რომელი ყუთი გავხსნათ? გერდა ყურცხი. მეტყვი ახლა დაიცადე Game Booster-ი, მერე Discord-ი ჩავრთავს. აა და გაგიზარო ეკრანი მაგის მაგინა. კი. დიახ, ვაზერებთ ეკრანს ბატონო Sapson. კონი რომ აი ეს მარცხენა ჯობია. კი, გულა დახსოვს. ყოველ შევაბეროთ. ოპა. ოი, და თამაშის მოსას. და ის წასულ არაზე გიყოლ მომაჩენა. მაგასაც გაჩვენებ ახლა მოიჩადე. ო, მაგის სუპერა ხო? გაიხარე, გაიხარე, მალობა. რა გვინდოდა ჩვენ? პეტების აშლა. auto delete auto delete გავთიშო? არა, არა, მარჩენე რაზე გიხენია რომ ჩაგარჩენილო. კარათან გული. ეგ არის, ხო, კარგად ხარ. კარათა. auto clicker-საც ჩავრთავ რა, ვი რა. შეიძლება auto hit საჯობოს, ხო? და auto ესო.
სწრაფად აკეთებ. საერთოდ ის აუტოკლიკერი გამიხსენი რაღაც უნდა გაგასწორებულო. რა უნდა გამასწორებულო? აა. რიფტი რამდენზე გიყენია? 10000. 10000. ერთ ან ერთზე. რა დაო? დააყენე და და? და ეს აუტოკლიკერი. ჩობია ეგრე? მე შევიდნენ მოწანება. რო თამაშმა რა გიქოს რო ძალიან სტროფს აკეთებ და აფოკოზე ხარ. აფოკოზე ხა ფიზიკოდ არც გჭირდება სამსონი. ნუ თამაშმა რა გაგაგდოს რა. არ ვარ გიქოს რო სტროფს აკეთებს. ამ აგ მიზეზს გამო გაგდებს თამაშიდან? კი, კი, მას ხო გაგდო რა. ეგ როცა აფკაზე დავტოვე სამსონი. ისო მარა. მე ხა აფკაზე დიდად ანუ არ მოაქ რავი, გეიმ პასები გვაქვს, ხალხო გაითვალისწინეთ. ვაფშე არაფერი არ მოაქვს. აზრი არ აქვს. აი არ მოაქვს რა. მოდი და ამის მერე გეიმ პასი იყიდე. დავველოდო ძმაო. საფონ შენ თან უყურებ ხო? ბიჭო, ლაკი რატო არ მითხარ სუპერ ლაკი და ულტრა ლაკი? სამსონი. ბაგი გამაგვი. და მაგარი დავნეული ხარ ძმა. აი თურმე რატო არ მოქონდა. აუ ეხა ისე ამზენი კომენტარი დაიწერება მაგაზე ბიჭო. იცი სამსონ. ძალიან ვერი, ძალიან ვერი. ო აი ხა ლეგენდარები მოაქ უკვე. Я даю вас ошибку. О, у меня хали Twitter аккаунт мчирдеба. Верификация у него я, ро имазе, ро бусти монцес. Угу, ясно. არ დამახსოვს რომ მეორე აკაუნთი მქონდა და ვერიფიკაციაც გავლენი მქონდა, მაგრამ რა ვიცი აბა. არ მოაქვს მა. Вообще раფერ ისეთი არ შეცვლა რა ამ გააქტიურებში. გამარჯობა. Hello. Hello. How are you? Who do you? Fine, fine. Fine. რა შვედით რა? ფიონა რა? რამდენიდან ხსნა? ბიჭო, რა ვი, ძალიან ბევრი არ გაგვიხსნია. 200 ასული არ ვიყავე. მე კიდე გავხსენი 20 ტრილი 25 ტრილიონის თუ რაღაცა იგი მეტი შეიძლება ცოტა, მაგრამ მისტიკალები დაყარა და არ მოიტანა ჰიუჩკეთი. მაგრამ ბევრი მისტიკალი დამიყარა და დარკმეთერებში გავუშვა. აი, მე ნერვები არ ამაქვს იმენ ამის. 25 rainbow mystical-ი დავითრე. ანუ იმენ არ მოაქვს.
მე აფაზე ვტოვებ ბიჭო, არ მოიტანს ეგრე რა. პონტი არა რომ მოიტანოს, პონტი არ არსებობს. ბევრი უნდა გახსნა. ძანაბერი უნდა გახსნა სუჩი. ბაბლგამში ბუჯეტზე ძიძა ვტოვებდი ხოლმე იმას. ბიჭო, ანუ ადრე ხო იყო 1 ტრილიონი მაქსი რა, რომ მოაქცავდი და ვიწყებდი გახსნას არ მოქონდა რა და ახლა 25 ტრილიონიდან რო უშვები ხო? იმენა მოაქცე, მაშინ 1 ტრილიონი და მისტიკალს თუ დავაგდებდი, საღული. Сердут беврийдан ро ицқип упро мо. Ну я магас тмарат уно. Да гоквар мо ха чауджде, тори апдейти гамоди сацин да. Сул легендареби мо ак, Эмир. Угу. Пучо легендареби рагат гинда э. Вивиц ан мжердеба. Мери цашчали аутодилет. Вообще рам чирдеба, ро вообще афи рам чирдеба. მე თუ მკითხავ. აუ სახელის დაბრუნება მინდა რა. ეს რამაწი. ჩადოდი შემი. აუ არ გასულე. ეგე მეტიკალე. აი იგი ცვალი რა. არ მოაქვს მე როგორც უნდა მოიტანოს. მე თუ მკითხავ. აი ესაა ნორმალური მოიტანა ხო ესე იგი? აი და ნორმალური არ არის. ბიჭო, ანუ ძალიან ცუდი ხო არ არის ეს კაცო? შეფსო, რამდენ პიცი ყელი? ბიჭო. ჰმ? 404 დემონი და დარგმატერში ჩააგდე. ცუდი არ არის ხა ხო ეს ბიჭო? არ არის, მაგრამ ნორმალი. ვერ გავიგე. ნორმალი მოგიტანე ეგ რეინბოუ ქონდა. ე, ეს არ მოუტანე რეინბოუ. აა, მოიცა. უი, უი, მე 404. მე სატო მაქვს. ქვემო ჩაწიე. ე, მაგე რომელი ჩა? აა, უი, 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 რეინბოუ რატომ მეგონა უსა ინსტინქტურად. რეინბოუ ვაფშე არ მაქვს, ხო, იასნა. ხო. ჯოაგრო 1.20 ტრილიონამდე რა ტყილა ხსნია ხა და აზრია ცოჩაზე არა აქ. აი იმდენი მომიტანა ბრატრო 1.25 რეინბოუ დავითხლი რა. შეხო გახსენე ხა დაახლოებით 1 ტრილიონი მაინც. და ნორმალი მომიტანა 1 და ხო ჩათვალე მე 1 ტრილიონიდან ისე თითო 1 რეინბოუ დავითხლი. შენ გამეტოებ ხოლმე თუ არა? ა? გამეარტოებ ხოლმე? ბიჭო, ავტოვე, ხანდახან რო იქნები, კაროჩ, ხო ძე რა შემოვალ და ეს ტეჩკოინი ჩანთები რომ აქ ამწამს ახ 3 ტრილიონზე ვარ ასული. აფკაზე ტოვებ ხო ჩოლებრივად? ბიჭო, რავი, ბულოს ავტოვე, რავი, кай ხმის, რა ავტოვე დიდად. ამ რა ჩალეჯო ხე? ბიჭო, შემოვდი ვარ და აი ამ ჰაც პორტალში ვონტრო ამ ჩესტებს. თვითონ 100 მილიარდს უშოულობ რა დაახლოებით. ჰაკი ჰაკი ქვია მაგას მაგრამ როგორ ამტრო ბატონო აფკაზე არ ტოვებ ხოლმე? რა? აუ შენ რა კაცი ხარ და? ადრე რა кай იყო ხოლმე ბიჭო რომ მორჩებოდა. ბიჭო ეგრე აგროვებ სახა ხალხი იმიტომ რომ ამ ჩესტებიდან აგროვებენ და არავინა ტოვს თითქმის აფკაზე ანუ ვერ ტოვებინა ფიზიკურად. სისულელეა და ბიჭო, ხო, მაგრამ აფკა თამაში აღარ იქნება. აფკა თამაშიც მისაღებია ჩემს აზრით, არა? კი, მაგრამ ბიჭო, ანუ მუღამი იკარგება, რომ ტრეიდი და აფკა თამაში ხდება მარტო თამაში რა, ანუ ხალხი არის როგორ იცი, ჰიუჯკეტები და ეგეთები რო ყავს უმეტეს. ხო, ატრეიდებენ, ანუ ტიპებს ყავს 20 ჰიუჯკეტი და ნათამაშები არა. ტრეიდში არიან გადამკვტარები რა. ანუ აი აქ ხიბლი რა არის რომ პროსტა ეს HD და მუღამით თამაშო ხო ასე ანუ რაღაც ისეთი ხომ უნდა იყოს ექშენის თემა რომ მიყვე რა აი ესე იყო და ამტრიო აი რაღაც რავიება უაზრობა არ არის აფკა თამაში რო არის მაგას წყალი არ გაუვაცმა რა ბიჭო აფკა თამაში ახლა საერთო სიმულატორები უმეტესი აფკა ანუ ისეთ ხერხს უოჭველი პოვი რომ თამაშში აფკა დავტოვო რა ხო ანუ ეგი ასე მაგრამ როგი კიკავს გასატესტე ამ თუ არ გაუტესტე მე პირადად ესე ვერ გავარ უკვე რა. ბიჭო,
უნდა დაამუღამო რა მე მაგალითად autoclicker გახა ისე ვიცი რომ შემიძლია დავტოვო და არ გავიკიკო რა ანუ ყურცხის გახსნათ რომ ტოვებ აფკაზე რა გაიკიკები ხო და autoclicker უნდა გამოიყენოს ხოლმე მაგალითად მე აი ასე რომ ტოვებ და ვტრიალებ არ ვიკიკები რა ანუ კლავიატურას რაღაც უნდა დატოვო ხო ანუ autoclicker setting-ები უნდა შეცვალო და სისტრაფე აუწიო და უწიო. გასაგებია. დაბალზე უნდა დაახენო. არ ვიცი ახლა ესენი რაღაცას პროფესორობენ მეგობრებო და გემშვიდობებით დგანეთ ზე წარმატებები და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, კარგად იყავით.